სოფლიოს 240 ქვეყანაში ნახავენ ახალ სერიალს, რომელშიც მონაწილეობას იღებს ქართველი მსახიობი და აი ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ ჩვენ. ჩვენ ახლა ვხედავთ ამ სერიალის დასახელებას, სინ უეიას, ესპანურად აი ასე ქვია ამ სერიალს, ქართულად ითარგმნება როგორც კვალის გარეშე, ანაბეჭდების გარეშე. ჩვენ ახლა დავინახავთ უკვე შემდეგ ფოტოებს, რომელიც უშუალოდ ამ სერიალიდან არის ამოღებული. ეს არის ამაზონ პრაიმის წარმოება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია კომერციულადაც, მასშტაბით და მთელი მსოფლიოს მოცვით, როგორც გითხარით 240 ქვეყანაში ექნება წვდომა მაყურებელს ამ სერიალზე. და ბექა ლემონჯავა არის სახელი ამ მსახიობისა, რომელიც ამ სერიალის პირველ სეზონში თამაშობს. საიტზე უკვე დადებულია სეზონის 8 სერია და დაინტერესებულ მაყურებელს ყველა შეუძლია ნახოს ეს სერიალი. ჩვენ ცოტა ხანში გვექნება ჩართვა ბექასთან და გავიგებთ მისგან ემოციებს, მაგრამ მანამდე რეჟისორს მინდავთ ხო აჩვენოს ბექა ლემონჯავას მსახიობის სხვა ფოტო მასალა და მაყურებელს შევახსენოთ, თუ საიდან ვიცნობთ მას როგორც მსახიობს. ბექა არის ერთ-ერთი მონაწილე ფილმისა სახელწოდებით მძევლები, რომელიც თვითმფრინავის ბიჭების ისტორიაზე არის გადაღებული. ასევე ბექა ლემონჯავა თამაშობდა ჩვენთვის ყველაზე საყვარელ სერიალში, ეპიზოდურ როლს სერიალში შუა ქალაქი. ასევე მას ჰქონდა ძალიან დასამახსოვრებელი და სახასიათო პერსონაჟი სერიალიდან ჩემი ცოლის დაქალები. ის გადაღებულია ძალიან ბევრ მოკლემეტრაჟიან ქართულ მხატვრულ ფილმებში. ასევე ის პარტნიორობას უწევდა მიშა გომიაშვილს, სხვათაშორის თუ არ ვცდები ორჯერ გადაიღეს ის მიშა გომიაშვილის შვილის როლზე და რეჟისორები მის მსგავსებას რაღაც განსაკუთრებულად ხედავდნენ და ერთ-ერთი ფილმის სახელწოდება გახლავთ კურატორი. ასევე ესპანეთში წასვლის შემდეგ ბექა მონაწილეობა მიიღო ესპანურ სერიალში სახელად ანა ტრამელი და დოქტორ გასიას პაციენტები და აი ახლა უკვე ჩვენ ნახავთ კადრებს, თუ როგორ გაიმართა მადრიდში პრემიერა ამ ახალი სერიალისა, რაზეც დღეს ვსაუბრობთ. ძალიან საამაყოა, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ამ კადრების ნახვა, ნახვა იმისა, რომ მადრიდის ცენტრში გამოიფინა უზარმაზარი ზომის ბანერი, რომელზეც ბექა და მისი კოლეგები იყვნენ წარმოდგენილი. ეს არის უკვე მასალები, სადაც შეიკრიბნენ თელი მსახიობები, სამსახიობო გუნდი და ფილმის წარმოებლები ერთად. მათ აერთად აღნიშნეს ამ სერიალის გამოსვლა. პირველი ეპიზოდის ჩვენება მოხდა უკვე დარბაზში პრემიერის სახით და როგორც გითხარით, სხვა მხრივ უკვე სერიალი Amazon Prime საიტზე ყველა შეუძლია ნახოს, ვინც დარეგისტრირებული ამ საიტზე. სეზონის პირველი სეზონი, სეზონის 8 სერია უკვე განთავსებული გახლავთ ამ საიტზე. ჩვენ ახლა გვაქვს საშუალება, რომ პირდაპირ ეთერში ბარსელონიდან ჩავრთოთ ბექა ლემონჯავა. ის წლებია უკვე ბარსელონაში ცხოვრობს და ამ შემთხვევაში პირველი და მთავარი შეკითხვა მასთან მექნება ემოციების გაზიარება. ჩვენი მხრიდან, მაყურებლის მხრიდან ეს ძალიან საამაყო იყო ამ ყველაფრის ნახვა. და ბექა, თუ შეიძლება ახლა რომ გაგვიზეროთ თქვენი ემოცია, როგორ ჩაიარა ამ საპრემიერო დღეებმა? გისმენთ. ძალიან საინტერესო ამბები იყო ჩემთვის, იმიტომ რომ რაღაცა ესეთი მასშტაბური პრემიერა პირველად მქონდა ცხოვრებაში და ცოტა შეუჩვეველი ვარ ეგეთ პატივს და ცოტა უცნაური შეგრძნება იყო. იყო ფოტოკოლი, ავედით სცენაზე, გადაგვიღეს ფოტოები, ჩავმართეს პირველი ინტერვიუ ესპანურ ენაზე, უნდა არ ვიცი ვინ იყვნენ და წარმოდგენა არ მაქვს ან არის. უბრალოდ ვიცი რომ რაღაცები ვილაპარაკე და არ მახსოვს რა ვილაპარაკე, იმიტომ რომ არ ვიცი, ძალიან ღელავდი მართლა. ხალხი როგორც ამბობენ, კმაყოფილი დარჩნენ, თუ არ გვატყუებენ, არ ვიცი. იცი რა, უკვე ხე ვერ ვიტყვი რომ შევეჩვიე მეთქი ამ ყველაფერს, მაგრამ რაღაცა ისე წავიდა რომ მგონია რომ ნორმალური არის ესპანეთიც რა, იმ გამოცდილებიდან გამომდინარე რაც ამ პერიოდში გავიარე. რაღაცა ეფექტური იყო რა თქმა უნდა, მაგრამ მეგონა რომ ეს ისე უნდა იყოს, ხე რაღაც არ ვიცი რა მჭირს, ვერ ვხვდები. ემოციებია ის, რაც გჭირთ, ასე ვთქვათ, როგორც თქვენ თვითონ ამბობთ. მაყურებლისთვის ძალიან საინტერესოა პერსონაჟზეც რო გითხრათ 20 სიტყვით, ვის როლს ანსახიერებთ და ზოგადად რა ხდება ამ სერიალში, სანამ გვექნება წვდომა და ნახვის საშუალება. გითხარით გადაღებებზე და პერსონაჟის შესახებ. გადაღებები დაიწყო წინა წელს სექტემბერში სადღაც, ჯერ მაგასა სურთნები გაგვატარეს ცოტა, იმიტომ რომ იარაღთან ქონდა შეხება და რაღაცები და ანუ შევჩეოდი, იმიტომ რომ ექშენ სცენები არის. და დავიწყეთ გადაღებები. ანუ ჩემი პერსონაჟი არის რუსი მაფიოზი. ცოტა მაფიოზი ვერ არის, მუნდა ვანაბი მაფიოზი არის. სამ გონია რომ ბევრი რაღაც ვისწავლე კონკრეტული პერსონაჟისგან, იმიტომ რომ და პლუს ამას, ანუ ძალიან მნიშვნელოვანი რაც იყო ვიგრძენი რომ ნდობა ქონდა ჩემი კასტინგიდან მოყოლებული, რომ დაინახეს კასტინგი როგორც გავაკეთე, მოეწონათ და მეც ვიგრძენი რომ ენდობოდნენ იმათაც იგრძნეს რომ რაღაცის გამკეთებელი ვიყავი და ეს დამეხმარა ძალიან. მქონდა იმპროვიზაციის საშუალებაც და ძალიან ბევრ მომენტში მაქვს გამოყენებული საკუთარი სურვილი და ის გაკეთებაც მინდოდა იმას ვაკეთებდი რეალურად. ტექსტით შევცვალე, რაც
დიახ, ძალიან კარგია ის, რომ იმპროვიზაციის საშუალება გაქვთ უკვე უცხო ენაზე, ეს პროფესიონალიზმის და გამოცდილების მაჩვენებელია, და ახლა კასტინგი ახსენეთ თქვენ საუბრის დროს, ასე ადვილი არ არის ნამდვილად ადამიანი ევროპაში ან ნებისმიერ სხვა ქვეყანაში წავიდეს ბედის საძიებლად და ის პირდაპირ მოხვდეს კასტინგზე და უკვე მიიღოს მონაწილეობა ესეთ დიდ და მასშტაბურ წარმოებაში, რასაც ამაზონის სერიალი ჰქვია. აი, როგორ შეიძლება ადამიანმა გაიაროს ეს გზა და როგორ შეიძლება მიაღწიოს თუნდაც იმ ნაბიჯებს, რაც თქვენი ამ რამდენიმე წლიანი ბარსელონაში ცხოვრების შედეგია? შეგიძლიათ გაგვიზიაროთ ეს გამოცდილება? არ ვფიქრობდი, რომ საერთოდ რაღაც გამოვიდოდა, მაგრამ რატომღაც გამოვიდა. შეიძლება კარგ დროს მოვხვდი აქ, არ ვიცი. პანდემია დაემთხვა, ჯერ სულთავიდან რომ დავიწყო, როგორ წაეწყო, პანდემიის პერიოდი იყო, როცა პირველად სააგენტოში მოვხვდი და ზუსტად პანდემიის პერიოდში დაიწყო ბუმი გადაღებების, იმიტომ რომ ხალხი ტელევიზორებთან დასდა და პლატფორმებმა გადაწყვიტეს, რომ მეტი და მეტი მიეცათ მათთვის. აი, სააგენტოს პოლის ამბავი მართლა ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ გიორგი სიხარულიძე კანის რეზიდენტი იყო და იქ გაიცნო კატალანი გოგო, მე რო ვეძებდი აგენტამ კატალან გოგოს მიწერა, ამ კატალანმა გოგომ ლუსი ლენოქს მიწერა. ლუსი ლენოქს მერე მე მივწერე, რომ თუ შეიძლება მოვიდე მეთქი, ლუსისთან მივედი, მონოლოგი ჩავწერე და ლუსი მომცა სააგენტოს კონტაქტი. ვერც ვაანალიზებ რაღაცა გამოვიდა თუ არა ეხლა და იმასაც ვერ ვიტყვი ამის მერე რამე იქნება თუ არა, იმიტომ რომ ისეთი პროფესია გვაქვს, რომ დღეს შეიძლება რაღაც საკეთებდე, შემდეგი 3 წელი საერთოდ არაფერს არაკეთებდე. ანუ ეს თუ ვინმე მისმენს და უნდა რომ მსხიობი გამოვიდეს, ამას შეჩეული უნდა იყოს, იმიტომ რომ ესე იდეალურად აწყობილი არ ვიცი, ძალიან ცოტა სამსალბა. იდეალურად აწყობილი კი ცოტას აქვს გეთანხმებით, მაგრამ ის საინტერესო გზა, რაც თქვენ მოგვიყევით, ალბათ ამას შემდეგ ემატება უკვე გამოცდილება, პროფესიონალიზმი და იღბალიც და ძალიან მიხარია და მე ვფიქრობ, რომ აყურებელი ჩემომიერთება ამ სიხარულის გაზიარებაში, რომ ქართველი მსახიობის სახელი ესეთ მასშტაბურ სერიალში გამოჩნდა. დიდი მადლობა უთხრათ ბექას ჩართვისთვის. წარმატება ვუსურვოთ. როგორც გითხარით, ეს სერიალი ამაზონ პრაიმის წარმოებაა, პირველი სეზონი შეგიძლიათ ნახოთ ყველას და თავად ბექას ვუსურვოთ უკვე მისი ნახვა მეორე სეზონში და სხვა ბევრი წარმატება, რომელსაც ჩვენ აუცილებლად გავაკეთეთ.